საქველმოქმედო ორგანიზაცია ფონდ ქრომადის კონფერენცია თბილისი მარიოთში შეხვედრის მთავარი საკითხი იყო ფონდისა და მოქალაქეების მიმართ კონტროლის პალატის ქმედებები. კონფერენციას ესწრებოდნენ დიპლომატიური კორპუსის საერთაშორისო და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, რომლებიც მოქალაქეებზე განხორციელებული ზეწოლის კონკრეტული ფაქტები განიხილეს. შეხვედრაში მონაწილეობდნენ ადამიანის უფლებათა ცენტრის, პოლიტექნოლოგიების, კვლევითი ცენტრის, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის, საზოგადოებრივი დამცველის წარმომადგენლები. Конференция შედგებოდა ორი ნაწილისგან, ეს იყო უშუალოდ ფონდი ქომაგის მიმართ განხორციელებული ქმედებები კონტროლის პალატის მხრიდან და ასევე იმ მოქალაქეებზე განხორციელებული სამართალდამცავი ორგანოების მხრიდან უსამართლო ქმედებები. ფონდი ქომაგის წინააღმდეგ ხორციელდება პირდაპირ შეიძლება ითქვას რეპრესიული პოლიტიკა, ფონდის ანგარიში არის დაგადაღებული, რეალურად ფონდი ვერ ახორციელებს იმ საქმიანობას, რაც მას ჰქონდა გამიზნული, გარდა ამისა ათეულობით მოქალაქე, რომელთაც ფონდს მიმართეს დახმარებისათვის ფაქტიურად გახდნენ პოლიტიკური დევნის ობიექტი.